დღეს ჩვენ გარდამტეხი მომენტის წინაშე ვართ. ასეთი მომენტი ორ სამთაობაში ერთხელ ხდება. ჩვენ ტანით უგზნობთ, რომ დემოკრატია საფრთხეშია და ვიცით, რომ ეს თქვენი მომენტია. Ყველა თავისუფლების მოყვარე ამერიკელმა უნდა გააცნობიეროს, რომ ახლა დადგა დრო წინაღუდგეთ მემარცხენეთა მზარდ ტირანიას. Americii Șertebul Ștatebis Congresis, Șualeduri Arceunebis Dros, President Joe Biden și Donald Trump izgan, aset ganscha de bebs Americele bihovol treismenden. Ori prezidenti, activ uradi rocharturi, candidatebis mhardam cer campaniași. Cuernis Mokmedi prezidenti, opili oponenti sada, misimok avșirebis heli suplebași dabrunebas, cuernis tuism tower sapt heda sa helebda. Trumpiki tradiții ulad antkicep darom, orietas ositlis arceunebis saer todats arța ugia. Მე კენჭი ვიყარე ორჯერ, მე მოვიგე ორჯერ და მეორედ უკეთესი შედეგი ვაჩვენე ვიდრე პირველად. Politicuri ძალადობა და დაშინება ამერიკის შეერთებულ შტატებში გაზრდილია. Გახსოვთ 6 იანვარი, როდესაც განისხებული ბრბო შეიჭრა კაპიტოლიუმში. Თავს დაესხა სამართალდამცველებს, დევნიდნენ არჩეულ თანამდებობის პირებს, აღმართეს სახჩობელა, თუ ვიცე პრეზიდენტი ჩამოეხრჩოთ. Ბაიდენის და ტრამპის 2024 წლის არჩევნებისთვის ემზადებიან. ორივე ღიად ამბობს, რომ აპირებს კენჭი მეორედ იყაროს. Სწორედ ამიტომ ორივეს სჭირდებოდა შუალედურ არჩევნებში მათი პარტიის წარმატება. Რესპუბლიკელებს ზეემისთვის საბაბი ნამდვილად აქვთ. კაპიტოლიუმში პოლიტიკური ბალანსი იცვლება. კონგრესის ქვედა პალატა ლურჯების ორწლიანი მმართველობის შემდეგ წითლების ხელში გადადის. მართალია, ჯერ საბოლოო შედეგი არ დამდგარა, თუმცა ყველა წინასწარი გათვლით რესპუბლიკელები წარმომადგენელთა პალატაში 218 ადგილს მოიპოვებენ და უმრავლესობა ეკნებათ. ეს კი ავტომატურად ნიშნავს, რომ ჯო ბაიდენის ძალაუფლება შემცირდება. What was our mission? To win. Რა იყო ჩვენი ამოცანა? Ეს იყო უმრავლესობის მოპოვება, ბაიდენის დღის წესრიგის შეჩერება და ნენსი პელოსის სამსახურიდან გათავისუფლება. ყველა ეს მიზანი მიღწეულია. წარმომადგენელთა პალატაში უმრავლესობის მოპოვება ასევე ნიშნავს, რომ კონგრესს მეტი საშუალება ექნება ზედამხედველობა გაუწიოს თეთრი სახლის საქმიანობას. რესპუბლიკელები აუცილებლად შეეცდებიან ჯო ბაიდენის ადმინისტრაციის მიერ კრიზისების მართვის დროს დაშვებული შეცდომები გამოააშკარავონ. საგამოძიებო კომიტეტი დაინტერესდება ავღანეთიდან ამერიკელი ჯარისკაცების გაყვანის პროცესის დეტალებით, ასევე COVID-19-ის წარმოშობის შესახებ გამოძიებით და ბაიდენის შვილის, ჰანტერის ბიზნეს საქმიანობის გარშემო აგორებული სკანდალებითაც. რესპუბლიკურ პარტიაში ბევრი კითხვა აქვთ და ბაიდენის დენისთვის შესაძლო იმპიჩმენტის გამოცხადებასაც არ გამორიცხავენ. ჩვენ კონგრესში გვაქვს პასუხისგებლობა, რომ მთავრობა ანგარიშვალდებული იყოს მოქალაქეების მიერ გადახდილ გადასახადების ხარჯვაზე. რატომ არ ვიცით COVID-19-ის წარმოშობის წყარო? რატომ არ ვიცით რა მოხდა ბოლო 60 დღეში ავღანეთში? Politicul ბრძოლაში კიდევ უფრო მძლავრი ბერკეტი სენატია, თუმცა როგორც ჩანს, კონგრესის ზედა პალატის კონტროლის შენარჩუნებას დემოკრატები შეძლებენ. ხმების დათვლის პროცესი გრძელდება ნევადასა და არიზონას შტატებში, ამას რამდენიმე დღე დასჭირდება. აღნიშნულ შტატებში ფოსტით გაგზავნილი ბიულეტენების მიღება არჩევნების დღის შემდეგაც არის ნებადართული. წინასწარი პროგნოზების მიხედვით კი არიზონაში გამარჯვებას დიდი ალბათობით დემოკრატი კანდიდატი, ასტრონავტი მარკ კელი მოიპოვებს, ხოლო ნევადაში ასევე დემოკრატი კეტრინ კორტეს მასტო. პრეზიდენტი ბაიდენი და მისი თანამებრძოლები ამ წარმატებას უკვე აღნიშნავენ და რესპუბლიკელებს ურჩევენ პარტიის განახლებაზე იფიქრონ. აი რას გეტყვით. მიულოცავ სენატში უმრავლესობის ლიდერ სენატორ შუმერს. მას ისევ აქვს უმრავლესობა. და ახლა ჩვენ ყურადღებას გადავიტანთ ჯორჯიის შტატზე. ჩვენ ვიცით, რომ იქაც საქმე კარგად მიდის. დემოკრატების კანდიდატების წარმატების შესახებ ცნობას რესპუბლიკურ პარტიაში არაერთგვაროვანი რეაქცია მოყვა. პარტიის წევრების ერთი ნაწილი ცვლილებების აუცილებლობაზე ალაპარაკდა. ყოფილი პრეზიდენტი დონალდ ტრამპი კი 2020 წლის მსგავსად აცხადებს, რომ არიზონასა და ნევადაშიც რესპუბლიკელებს გამარჯვება არჩევნების ფალსიფიცირებით მოპარეს. ანალოგიურად ფიქრობს არიზონას მცხოვრებლების ნაწილიც, რომლებმაც არჩევნების შედეგები გააპროტესტეს. Ეს არის მოწოდება სამხედროების მიმართ. ჩვენ ხალხი მეტად ვეღარ შევებრძოლებით ამ ტირანებს, მხოლოდ ჩვენით. ჩვენ გვჭირდება სამხედრო ინტერვენცია. ჯერჯერობით კვლავ უცნობია ჯორჯიის შტატში სენატორის ვინაობა. გამარჯვებულის გამოსავლენად მეორე ტურის გამართვა გახდა საჭირო, რომელიც 6 დეკემბერს ჩატარდება. 2020 წელს საპრეზიდენტო არჩევნებზე ტრადიციულად კონსერვატიულ ჯორჯიის შტატში გამარჯვება ჯო ბაიდენმა მოიპოვა. მასთან ერთად მეორე ტურში გამარჯვება იზეიმა ორმა დემოკრატმა სენატორმაც, მათგან ერთ-ერთი ატლანტას ბაპტისტური ეკლესიის პასტორი რაფაელ ვორნოკია, რომელიც წელსაც იღრის კენჭს. მისი კონკურენტი კი ჯორჯიის უნივერსიტეტის გუნდის ყოფილი ფეხბურთელი ჰერშელ უოლკერია. თუმცა თუ ნევადასა და არიზონაში დემოკრატების გამარჯვების პროგნოზი გამართლდა, მაშინ ჯორჯიის შტატის შედეგი ვერაფერს შეცვლის. მე მინდა, რომ თქვენ იბრძოლოთ ისე, რომ ჯორჯიის და ამერიკის მომავალი დამოკიდებულია ამაზე. და ეს ნამდვილად ასეა, ზათხართ ბრძოლისთვის.
ჩვენ არ გვსურს რომ ვიცე-პრეზიდენტმა კამალა ჰარისმა მიიღოს ჩვენს ნაცვლად გადაწყვეტილება. ჩვენ არ გვინდა რომ სენატორმა ვორნოკმა გადაწყვიტოს ჩვენს ნაცვლად. ახლა დროა ჩვენ გადავწყვიტოთ ისე როგორც თქვენ გსურთ. Senatze controls demokratebi amdromde martlats Kamala Harris-is faktoris dakhmarebit inarchunebden, romelits Kongressis Zeda Palatis tamshdomare, vitse-prezidenta tarchevis shemdeg avtomaturat gakhta. Da 50 respublikel da 50 demokrat senatorat daqopil palatashi lurjebis gadamtsqvet khmas tsarmoadgenda. Dghevandeli monatsembebit es motsemuloba ar sheitsvleba. Tumtsa aseti mtsire operatesobis pirobebshi titoeul shtatshi miqtselul tsarmatebas maints didi politikuri fasi aqs. But we're going to face კონგრესში იქნებიან წარმოდგენილები რადიკალური ჯგუფები. თუ იმეს ჯერა რომ რესპუბლიკელთა შორის სენატში ან წარმომადგენელთა პალატაში რჩებიან ზომიერი პოზიციის მქონე რესპუბლიკელები, მას უბრალოდ ბოლო წლები ეძინა. კონსტიტუციური კონსერვატორები ლიზ ჩეინის და ადამ კიზინგერის მსგავსი ადამიანები გაქნენ. სენატში წარმოდგენილი რესპუბლიკელების უმეტესობა არიან ისინი, ვინც არჩევნების შედეგებს არ აღიარებს. ეს ადამიანები არ არიან ისინი, ვინც ორპარტიულ გადაწყვეტილებებს მიიღებენ ან იმუშავებენ ჯო ბაიდენთან. სახეზეა ღრმა, კულტურული დაყოფა და შედეგად ქვეყნის მართვა იქნება უკიდურესად რთული, სულ მცირე მომდევნო ორი წლის განმავლობაში. გაყალბება შუალედური არჩევნების დროს განსაკუთრებით აქტუალური თემა გახდა. BBC-ის გათვლით 2020 წლის არჩევნებში მონაწილე რესპუბლიკელი კანდიდატებიდან სულ მცირე 124-მა საჯაროდ გაიმეორა ტრამპის ბრალდება, რომ 2020 წლის არჩევნების შედეგები ფალსიფიცირებული იყო. ზოგიერთი მათგანი ამერიკის საარჩევნო ადმინისტრაციაში კი იყრიდა კენჩს. მიუხედავად ამისა, ამერიკული მედია წერს, რომ შუალედური არჩევნების შემდეგ რესპუბლიკურ პარტიაში დონალდ ტრამპის მიმართ კრიტიკოსების რიცხვი გაიზარდა. ამის მაგალითად კი მოყავთ მედია მაგნატ რუპერტ მერდოკის კუთვნილ გამოცემებში გამოქვეყნებული სტატიები, სადაც ტრამპი რესპუბლიკური პარტიის სუსტ რგოლადაა მოხსენიებული. მიუხედავად ამისა, ტრამპი მაინც აპირებს 2024 წლის წინასაარჩევნო კამპანია გახსნილად გამოაცხადოს და ამას ის სავარაუდოდ 15 ნოემბერს გააკეთებს. This is the year we're going to წელს ჩვენ დავიბრუნებთ წარმომადგენელთა პალატას, დავიბრუნებთ სენატს და ამერიკას. 2024 წელს კი ყველაზე მთავარს, ჩვენ დავიბრუნებთ ჩვენს არაჩვეულებრივ თეთრ სახლს. არჩევნების ფალსიფიცირების თემა ერთ-ერთი აქტუალური საკითხი იყო ამერიკელი ამომრჩევლისთვისაც. წინასაარჩევნოდ შეიქმნა არაერთი ორგანიზაცია, რომელიც საარჩევნო პროცესებზე დაკვირვების მიზნით მოქალაქე მოხალისეებს აგროვებდა და მათ ტრენინგებს უტარებდა. არჩევნების დღეს რამდენიმე შტატში ბიულეტენების მთვლელი ელექტრონული მანქანების დაზიანებამ დაძაბულობაც გამოიწვია. კონგრესის შუალედური არჩევნების მთავარ თემებს შორის ამერიკის შეერთებული შტატების მოქალაქეებისთვის ასევე იყო გაზრდილი ინფლაცია, აბორტის უფლება, იარაღის კონტროლი და გაზრდილი ძალადობა. საარჩევნო კამპანიის მიმდინარე რეობის დროს დაფიქსირდა პოლიტიკური ნიშნით ძალადობის შემთხვევებიც. მათ შორის ყველაზე ხმაურიანი იყო წარმომადგენელთა პალატის სპიკერ ნენსი პელოსის მეუღლეზე თავდასხმა. მამაკაცი, რომელიც ამერიკის შეერთებული შტატების ხელისუფლების რანგით მესამე პირი სახლში შეიჭრა, ნენსი პელოსის ეძებდა და მის მეუღლეს ჩაქუჩით მიაყენა დაზიანება. როგორც დემოკრატებმა, ისე რესპუბლიკელებმაც აღნიშნული თავდასხმა დაგმეს, თუმცა პოლიტიკური დაძაბულობის ესკალაციაში ერთმანეთი დაადანაშაულეს. როდესაც ჩვენი რიტორიკა ხდება ხისტი, როდესაც ვიღაცას კი არ ვეთანხმებით, არამედ მის დემონიზებას ვიწყებთ და ვისვრით შეშლილ ბრალდებებს, ეს საშიში გარემოს ქმნის. თუ არჩეული პირები არ უარყოფენ ამ რიტორიკას, თუ ისინი მდუმარედ ეთანხმებიან ამას და თუ წააქეზებენ მხარდამჭერებს საარჩევნო უბნებზე შეიარაღებულები და სამხედრო ფორმაში მივიდნენ, მაშინ შეიძლება მეტი ადამიანი დაშავდეს. ეუთოს სადამკვირვებლო მისიამ ამერიკის შეერთებულ შტატებში ჩატარებული შუალედური არჩევნები დაახასიათა როგორც კონკურენტული, მაგრამ პოლარიზებული. მეთვალყურეების შეფასებით შეინიშნებოდა მუქარები საარჩევნო მუშაკების მიმართ და ძალის ხმევა, რომელიც მიმართული იყო საარჩევნო პროცესისადმი ამომრჩეველთან დობის შერყევისკენ. ჩატარებული არჩევნები იყო კონკურენტული და პროფესიონალურად ორგანიზებული. ამომრჩეველთა აქტივობაც მაღალი იყო, თუმცა ჩვენ აღვნიშნეთ მცდელობები, რომლებიც მიმართული იყო საარჩევნო პროცესისადმი ამომრჩევლების ნდობისთვის ძირის გამოთხრისკენ, რაც გამოიხატებოდა ამ პროცესების სამართლიანობის უსაფუძვლოდ კითხვის ნიშნის ქვეშ დაყენებაში, რაც შეიძლება იქცეს სისტემურ გამოწვევად. საარჩევნო კამპანია იყო თავისუფალი, თუმცა ძალზედ პოლარიზებული და დაზიანებული ხისტი რიტორიკით. Challenges of democracy that დემოკრატიის გამოწვევები, რომელთა წინაშეც ამერიკის შეერთებული შტატები დგას, ასევე არის ეუთოს წევრ ბევრ ქვეყანაშიც. ჩვენ ერთად უნდა ვიმუშაოთ, რათა დავრწმუნდეთ, რომ მოქალაქეებს დემოკრატიული პროცესებისადმი ნდობა გააჩნიათ. გრძნობი არე, პოლარიზებულ კონტექსტშიც კი არჩევნები არის მთავარი ინსტრუმენტი, რათა გამოწვევები გადავლახოთ და წვლილი შევიტანოთ მსოფლიოში დემოკრატიის გამყარებაში.
America și Ertebul Statebis, Shualeduri Arceunebis, Saboloșe de Gebis Gamotshadebas, Kideu Ramdenimek, Irada Shirdeba, Capitolium și Politicuri Zalebis, Ahali Balansiki, Sabolot, Ex Decembers, Georgii Staci, Dagegmili, Meuret, Urișem, Degdat Gindeba.